მოგესალმებით. Ну, იმის შემდეგ, რაც აი დიდი რაოდენობით სურათები კი არა და ვიდეოები და რაღაც რაღაცები გადავიღეთ და მოკლედ რაღაც შევქმენით, გადავწყვიტეთ, ასე ვთქვათ, რომ ამ ვიდეოსთან ერთად მოდი რა ბევრი რაღაც აი ესენი რო არიყოს კოპირებები და ასე შემდეგ. ჩვენი პატარა ესეთი ლამაზი ფონი ახლდეს. Ну, ეხლა რამდენად ლამაზი გამოვა Google-ს სხვა თემა, მაგრამ მოდი იყოს. Კარგი, ახლა ამ ეტაპზე მე მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი ეხლა სახელი და ახლა ძალიან მარტო იმისახვედი რა უნდა წარმოგიდგინოთ, იმიტომ რომ ეს არის folder password, ანუ პაროლი და folder-ი. ესე იგი, რაღაც ხდება folder-ზე, პაროლი ედება სავარაუდოდ, არა? ასეთი რაღაცები. მოკეთ, ეხლა რატო კარგია ეს პროგრამა? ანუ რა შეიძლება გამოგვატეს? Ну, ახლა არის ახლა მარტო არავინ არ ფხოვოთ ალბათ სახში, ხო? ან ყოველ შემთხვევაში სულ მარტო თუ ცხოვრობთ კიდე მაგალითად, ეხლა უბრალოდ ეგ მაგალითი ცუდი რაღაცა. ეგ სხვა თემაა და გაიმოსკნათ, გვინდა რა ჩვენი კომპიუტერი ესნია და რაღაც გვაქვს ესეთ კომპიუტერი და ვაფშე გვინდა რომ რაღაც ფაილები მარტო მევნახო რა, ეგ რაღაცა სურათია, რაღაცა იქ ხელი-ხელი გადახვევა რამე რა, ხო ასე ხარ და გვინდა რომ ერთად გქონდეთ. ხო და არის ხშირად რომ ჩვენ კომპიუტერზე ნუ იქ რაღაც ბავში დაჭდება, იქ მეგობარი დაჭდება და კაროჩე იწყება რა, მე ეს რასაც არის გასმაიც. ხო და რამოდენიმე პროგრამა არსებობს, ასევე რომ ბლოკავს რამ ფაილებს და მე მქონდა ეხა მაგალითად რამოდენიმე დამიტესტია და შედეგებს ეხა სახელებს აღარ ჩამოთვლი, უბრალოდ ძალიან ბევრი პროგრამაა რა მაგისთვის. კაროჩე ერთ-ერთი იყო მაგალითად რომ ძალიანი დედისკი დამიბლოკა. მერე გავხსენი, ნუ იქ რაღაც შეიცვალა ისა ისა და კაროჩე ისე დღეს ჩავარდი რომ მეთქი დამიცხა დავამტრიოს კომპიუტერი, რომ რაღაცები პრობლემები შემექნა მოკლედ. და ეს ერთ-ერთი ასეთი რაღაც ლამაზი პროგრამაა, ძალიან პატარაა, მისი მოცულობა არის სულ რაღაც მეგაბაიტი და 500, როგორც თვითონ გვეუბნება, 533 ასე ვთქვა, რომ ძალიან ცირია. და ძალიან არ შეგვაწუხებს რა პატარა ფოლდერი, რასაც გინდა შევინახოთ. მოკლედ მოდი რა დავტესტოთ, ვერ რა აღარ ვილაპარაკოთ. ამოვარქივოთ პირველ რიგში. აი ესეთი რაღაცა გამოვა ფოლდერი. ხო და აი ხან ფოლდერში გვაქვს ჩვენ ასეთი რამე. ეს არის სარეკლამო, ეს არის სარეკლამო, ამ სარეკლამოს კიდე ძალიან ბევრი გვეუბნება რომ რატო არ გვეუბნებით, რატო არ გვეუბნებით, რის განაკეთებთ ამ ყველაფერს, მაგრამ ეგ რო გითხრათ, ეხლა რა გამოვაკეთო? კატა ხო არა სწავლის ხეზე ძრომას. ხო და ყველაფერი სწავლება არ შეიძლება. რა ზოგ მე მოძველდება, მე ვისწავლეთ რა ეგ რა პრობლემა. დავიწყოთ ჯერ ნელა, ვიდეთ ზევით და ზევით, ეხლა ძალიან ბევრი რაღაცა ჩვენც არ ვიცით. ხო და დავაინსტალიროთ, მოდი და ნახოთ, დავტესტოთ, კარგია, ცუდია, რა არის საერთოდ. Next-ი ჩაულებრივი, რა თქმა უნდა, ვეთანხმებით ლიცენზიას, იმიტომ რომ ძანას კი ვიცოდეთ რა წეი აქ ეგებ ვინეს მილიონებს ურიცხავთ, მაგრამ ისთვის უნდა გქონდეს მილიონი. არა გვაქვს მილიონები შესაბამისად. უკვე მაგე არა და ძალიან მარტივად ვაწერთ ხელს ჩვენს კონტრაქტს, იმიტომ რომ დარწმუნებულები ვართ, არაფერი ცუდი არ მოხდება. ძალიან კარგი. წავიდა ინსტალაციის პროცესი, ჩაულებრივი, სტანდარტული, მომაბეზრებელი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მორჩენილია, ანუ შეგიძლიათ დააჭიროთო და გამოხვიდეთო და გვაქვს ასეთი პატარა, ნუ ახლა რესტარტით გააკეთეთო, მაგრამ მოდი ახლა რესტარტიდან თავი შევიკავო, ნუ თქვენ თუ გინდა გააკეთეთ. ნოვოს მიცემ და მე გავაკეთოთ, რა პრობლემა ჩვენ ხელში არ არის. ეს არის ესეთი ლამაზი პატარა ფოლდერი, რომელიც დაბლოკილია და ასევე ფოლდერის გადატანა მე შენელია სხვა დისკზე, ანუ დედისკზე გადავაკეთე, იქნება დედისკზე, მაგრამ ვიზუალურად დარჩება C-ზე. როგორც ხედავთ, ბარდო გადავარდა სახელი, თვითონ დარჩა აქ. ანუ თვითონ, იმიტომ რომ ინსტალაცია და პროგრამა თვითონ დაინსტალირებულია C-დისკზე. ნუ მე რო გამეკეთებია ამის ინსტალაცია D-დისკზე, იქ რა თქმა უნდა ინსტალაციის დროს მქონდა მითითება რომ C-ზე მინდა თუ D-ზე. რო გამეკეთებია D-დისკზე, შესაბამისად უფრო დაზღვეული იქნებოდა. ეხლა მე შეხოთაშორის შევწდი, იმიტომ რომ არ უნდა გამეკეთებია ეს ყველაფერი C-ზე. რატო? ეხლა მე იქ პრობლემები შეიძლება შემექნას, იგივე Windows-ის გადაყენება, იგივე რა ნებისმიერ რაღაც პრობლემა და უკვე ვიჭედები რა, ჩემი მთელი ინფორმაცია შეიძლება მომენტში ვიღაცამ დამიშალოს, ხო? ან გადაყენდეს რაღაც მოხდეს რა, ხო დაუძღვეული არავინ არ ვართ, ეხლა შეიძლება ვაფშე მიჩესტერი აფეთქდეს და დედისკზეც ის არის, მაგრამ უფრო მეტი შანსია რომ უფრო სასურველია, კარგია რა ვაფშე რომ იყოს D-ზე. ხო და ეხლა დავაყენეთ C-ზე, მაგრამ ნუ ინსტალაციის დროს ეხლა მე მაგას გაჩვენებთ. მოდი გაჩვენოთ ვაფშე. ან ახლა გვიყენე, კარში დავსლით და მე გაჩვენებთ რა. ხო და ეხლა რა ხდება? ესეთი გავხსნათ ეს პროგრამა და გვაქვს ესეთი პაროლი. როდესაც პაროლი, ეხლა მე ის პაროლი უკვე შეყვანილი მაქვს და გაკეთებული მაქვს რა, უკვე დავაინსტალე, უკვე დავტესტე და დატესტე, უკვე აღარ იმუშავა რა. და აბა, რა დავაყენე.
ახსენე ესეთი ლამაზი პაროლი გაუშვი. ხო და როგორც ხედავთ, ფოლდერი გაიხსნა. Ну, თქვენ როდესაც ამას გააკეთებთ, ანუ აქ როდესაც ასე ვთქვათ, ფოლდერში შეხვალთ და იმუშავებთ, აქ თქვენ გექნებათ ესეთი რაღაცა, ანუ მე ხარ დაუბლოკო მოდი და ლუკ და ისევ ძალიან ლამაზად დაიბლოკო. Თქვენ პირველი გახსნას მოხსენ ჩვეულებრივ პაროლის შესაყვანს, შემდეგ ქვევით იქნება პაროლის გამეორება. Ну, ამას ძალიან მარტივად მიხვდებით, ეხლა ეს არ არის ძალიან თული რაღაცა, რო ვერ მიხვდეთ. ხო, და ამის შემდეგ უკვე ას ფოლდერი არის ჩვენი. Ვერ ხსნი შესაბამისად ჩემი პაროლის შეყვანის კარეშე და პაროლის შეცვლას გვინდა ახლა ჩვენ რომ ვისწავლოთ, იმიტომ რომ არ მინდა ერთი პაროლი დავუშვათ და მინდა სხვა პაროლის რო კონდეს ახლა ერთი პაროლი რა კონდია, ხო? მომენტი. მარჯვენა ღილა კი ექნება აქ ოფშენები და change function. მოდი ახლა მე ჩვენის ყველაფერი ძალიან კარგია რომ ნახეთ, მაგრამ ახლა მომხმარებელსაც ვაჩვენოთ. ასე აქ არის მარჯვენა კუთხეში ჩვენი მონაცემები კი არა და ჩვენი ლამაზი პაროლის ისა და გვაქვს change parol, იმპორტი, ექსპორტი, remove вообще და რა ვიცი, ამ ბევრი რაღაცები. ამ ბევრი არის, მაგრამ როგორც არის რა. Change passwords მის. აი ესეთი რაღაცა გაგეხსნებათ, როდესაც თავიდან შეკავთ, ანუ ეს არის old, ანუ ახალი, ძველი უფრო სწორად და new ახალი და გამეორება. და იქ დაგვიწერს ა ბოლოს რამდენად კარგია ეს ყველაფერი ერთად. ანუ წითელია შესაბამისად ცუდია, მწვანე კაია, ყვითელი არაუშავს, მოკლედ მიხვდებით რა ეს ძალიან მარტივი რაღაცა. კაი, გავთიშოთ. ეს არის პაროლის შესვლა და იგივე იქნება ინსტალაციის დროსაც. ხოლო როდესაც აქ მე შევინახავ, ნებისმიერ ინფორმაციას ან სურათი დავუშვით, მომეწონა, გადავაგდე. გამოვედი და ლუკ. ჩავკეტე რა. Всё. ჩემი პაროლი ჩემს ფოლდერში ვენვერ შევა. თუ მას არ გააჩნია ჩემი სახელი, პაროლი, ასე ვთქვათ. ეხლა მოდი ამოვშალოთ ჩვენ და გავაკეთოთ კი არა და ვაჩვენოთ ის თუ საიდან შეიძლება მისი რედაქტორი ჩავწეროთ დეზე რა. კარგი, შევიდეთ change remove program. იმიტომ რომ აქედან საერთოდ დახილად არის ხოლმე ეს სიტუაციები, რომ ვაფშე თამაშებს და რაღაცებს შლიან დესკტოპიდან. დღეს ვათაშორის ძალიან ბევრი თამაშები აღმოაჩინე, მქონია შეხება ერთ-ერთ კომპიუტერთან და სამი ესეთი თამაში აღმოჩნდა ცედის რომ ეს საერთოდ თუ გამოვიდა ესეც არის ცოტა. Ну ეს ხდება ხოლმე ხა იქ. არავინ არავიზე მაგარი არ ვართ ასე რომ ეგ მოსულა. კაი, ეხლა ჩვენ გვინდა პაროლის პროგრამა, შესაბამისად უნდა ვეძებოთ M დასახელებას, იმიტომ რომ my ანუ M-ი ანუ შესაბამისად არის mu. ძალიან მარტივად არის Microsoft Private Folder რაღაცა, ანუ remove აღარ მინდა. წავშალე. ასე ჩემო ბატონო, ეხლა ჩვენ ეს ამოშალეთ, ეხლა გვინდა ისევ წავშალოთ, მაგით მაგარი კლაუზნიკი მოხმარებლები ვართ რა, რას ვაკეთებთ? ვინც რამდენ სიტანს ეს კომპიუტერი? ოზე. ცოტა როგორ ჩანს, პრობლემები აქვს, კი არა და სჭირდება, იმიტომ რომ ვაფშე მაგარი რთული რაღაცები, ეს დაბლოკო, მიბლოკო რაღაცა ხო და უნდა რა დრო და უგაუბრაზდებით მაგის გამო კომპიუტერს, იმიტომ რომ ნამდვილად ჩვენზე ჭკვიანია და მოდი. მოდი ვაცადოთ. ეხლა ზოგი იტყვის რომ ადამიანებმა შექმნაო და ჩვენზე ჭკვიანი რატო არისო და ადამიანებმა შექმნა და არა მე და შენ. იგი აი მაგიტოა მაგაზე ჭკვიანი. მაგიტოა ჩვენზე ჭკვიანი. კარგი, დავიდა. ესე იგი ვუშვებთ, ვაწვევით next და ვაწვევით ახლა მე ლიცენზიას, აი ჩვენი ფოკუსი. ხო რაღაც ეგეთი. ცედის კი ვაწვევ როლ და აქ არ ვაქვს ესეთი განყოფილება. ანუ აქ უკვე მე ვახედავ დედისკს. და შესაბამისად უკვე კლიენტი ჩემი დისკოგრაფია იქ არის რა, რა სადაც მინდა, როგორც მინდა, რაგარც მინდა, რა ნერეთს მინდა და ასე შემდეგ. ავირჩიე, ნუ მოდი ახლა ავირჩიეთ ეს კი თქვით, მაგრამ მოდი გავაკეთოთ. კაი, ცედის კი დედის კი ალბათონა. შესაბამისად გაჩნდა დე. კინა ხელი ჩაუწერე, კინა რომელიმე ფორდელი ერთი დედის კი და რა ერთი ჯორტია, ყველა ვარიანტი გავუშვებს რა. კარგი, სულ გავთიშოთ უკვე ინსტალაცია თავიდან ასწავლებ ამ პროგრამის. აღარ გვინდა, იმიტომ რომ ტესტირება წარმატებით გაიარა, მომეწონა, კარგია და რაც თავარი არ შეგექმნათ პრობლემები, ანუ თუ და მოხდა სასწაული და რაღაც წაშალე, ან დაუშვა და ვერ დაკეთე ისე და ნუ პაროლი დაგავიწყე, რაღაც არ შეგას მოხდა რა. პრობლემა გექნება ერთადერთი რომ პროსტო შენ ინფორმაციას ვეღარ იღებ და არის ხოლმე, რომ ესეთ პროგრამი მე დედისკზე ვიჭდებიან და კაროჩე მე ვაფშე დიეს ვეღარ ხსნი და იჭედები რა, უნდა წაშალო, მე ის რაღაც აღარ შლი უკვე, აღარ გაშლევინეს პაროლს ხთხოს და კაროჩი. ძალიან ბევრი პრობლემები, ეს კარგია ხა, დავი, ბევრიც არ შეიძლება სხვა გამაჯობოს ხა, ნუ მაგას ვინ იტყვის, მაგრამ
წარმოგიდგინეთ ასე ბატონო ერთ-ერთ საუკეთესო. მოკლედ, ეს იყო ჩვენი პირველი ვიდეო შეხვედრა, შეიძლება ითქვას, ანუ ასეთი ფორმატით ვიდეო გაკვეთილი ჯერ არ გადაგვიღია, მაგრამ ალბათ წარმატებული იქნება. ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში. კარგი ნახვამდის, კარგად ზრუნდებოდეთ, ისურვებთ წარმატებას.